როგორც იცით, ამის წინა ეპიზოდი იყო ზარქუას ეპიზოდი, სადაც მე ზარქუას გარდასახვა, ანუ ზარქუა გარდავისახე, ასე რომ ვთქვათ, რის გამოც მე დამჭირდა გადასხმები, მეტასტაზები იყო წასული ზარქუასი. ამიტომ ერთი თვე არ ვჩანდი. წოლითი რეჟიმი მქონდა გამოწერილი, თავბრუსხვევები მქონდა, ქუჩაში ასე გვერდით რო წამიღებდა, თავიდან ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა, მერე დავმუღამე სადღაც ახლოში რუსი ნაშა იყო და თავისით მივქონდი ხოლმე და საბოლოოდ ნევროლოგმაც და ენდოკრინოლოგმაც მირჩია, რომ რაღაც წამლები დამელია და თმაც გამცვივდა რაღაცეები, მაგრამ მოკლედ სახლის პირობებში არ გაიმეოროთ. ზარქუა სახლში არ გაიმეოროთ თუ შეიძლება. პროფესიონალი უნდა მაგას და კასკადიორი. მე ძლივს გადავრჩი, იქ ექიმმა მითხრა, რომ ერთი 10 წელით უფროსი რო ყოფილიყავ ვერ გადარჩებოდი, ორგანიზმი ღუმაჩნდა ძლიერი. ამიტომ ეხლა ვბრუნდებით ამდენი ხნის მერე. როგორია?